ჩვენი კონკურსის გამარჯვებულები მიიღებენ, რა თქმა უნდა, ამავე კომპანიისგან, იმედი მაქვს, ძალიან კარგ საჩუქარს. და რაც შეეხება ახალ საცხოვრებელ კომპლექსს ლისი ვერანდას. აი, რა კარგად გადახვედი საჩუქრიდან კიდევ ცხოვრების საჩუქარზე, ხო? იმიტომ რომ ახალი ბინა ბინის მეპატრონეები საჩუქარია. მივიდნენ იქ და იტალიური ხელმცენარეებით გაამწვანეს ის ადგილი, სადაც მომავალში უნდა იცხოვრონ. მაცხოვრებლები, რომლებიც ჯერ არ გადასულან მწვანეობაში, უკვე ზრუნავენ გარემოზე, რომელიც იქ დახვდებათ. მინდა გითხრა, ჩვენ წინა კონკურსს გაამწვანე შენი აივანის, რაღაცნაირად ესადაგება ეს და უკვე რა კარგია, რომ ახალი შენობაში ჯერ გადასული არ ახარ და უკვე ამწვანებ იქაურობას. ღონისძიება გაიმართა ლისი დეველოპმენტის ორგანიზებით, მიდამოს გამწვანების შემდეგ მაცხოვრებლები ლისი ვერანდას პარკში ბარბეკიუს დასაგემონებლადაც მივიდნენ. ანუ ჯერ საცხოვრებელთაც კი არ გადასულან და უკვე ერთმანეთი გაიცნეს, ერთად დარგეს ხეები და ერთად მოაწყვეს ბარბეკიუს. მე მგონი კარგი დასაწყისია ახალი საცხოვრებელი ადგილის გასაცოცხებლად კი არა, გასაცოცხლებლად, მაგრამ აი იტალიური ხელმცენარეები რას ნიშნავს მაინც არ ვიცი. გამწვანება არის უმნიშვნელოვანესი საკითხი ზოგადად და კერძოდ ჩვენი კონცეფციისთვის, ამიტომაც დავარქვით ჩვენ ლისი დეველოპმენტ მწვანე ქალაქი. დღევანდელი ღონისძიება იქცევა ტრადიციად, როცა აქ მაცხოვრებლები, ჩვენი მეგობრები და ის თბილისელებისაც უნდა რომ მონაწილეობა მიიღოს მართლა ესეთ კარგ აქციაში, როცა ხეების დარგვა ხდება, იქნება ტრადიციული და ამას გავაგრძელებთ მუდმივად. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ მაცხოვრებლები იღებენ მონაწილეობას მცენარეების დარგვაში. ძალიან უხარია, ძალიან დაინტერესებულები არიან. რაც შეეხება როგორ იქნება გაფორმებული, პირველ რიგში მთავარი პრიორიტეტი არის ის, რომ აქ ჩვენ გვაქვს მცენარეები, რომლებიც აქაურ კლიმატს, აქაურ გარემოს, ნიადაგს შეეგუებიან კარგად. აქ გვაქვს ბინა და ვაპირებთ უახლოეს მომავალში გადმოსვლას და დღეს მოსულები ვართ ხეების დასარგავად, მონაწილეობას ვღებულობთ ამ პროცესში. ძალიან გვიხარია, რომ ბავშვებიც არიან აქტიურად ჩართული და საერთოდ ძალიან სილამაზეა და ერთსული გვაქვს როდის გადმოვალთ. თვითონ კომფორტი არა მარტო გამწვანების კუთხით არის, არამედ ის, რომ ეს არის დაბალი განაშენიანება, ის რომ ჩვენ გამოვიყენეთ თანამედროვე მასალები ეკოლოგიურად სუფთა და ასევე არის საკმაოდ მომხიბლებელი არქიტექტურა, რომელიც ეს მთელი ამ ფაქტორების გათვალისწინებით 160 მოსახლე, 160 ოჯახი გადმოვა ლისი ვერანდაზე და იცხოვრებს აქ.